გამარჯობა, ეს სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ქართლოს შარაშენძე მუშაობს. ამერიკის ოფიციალური პირები არ არიან დარწმუნებულნი, რომ რუსეთი დაპირებას შეასრულებს და ანექსირებულ ყირიმში, ისევე როგორც უკრაინის საზღვართან, სიტუაციის დეესკალაციას ხელშეუწყობს. ვაშინგტონში ამბობენ, რომ ჯერ ძალიან ადრეა ამაზე საუბარი. მიმდინარე კვირის დასაწყისში პენტაგონში განაცხადეს, რომ როგორც ჩანს, რუსეთმა ჯარის ნაწილი უკან გაიწვია, თუმცა საფრთხეები კვლავ არსებობს. ჩვენ ვნახეთ, რომ ძალების გარკვეული ნაწილი წავიდა უკრაინიდან, განუცხადა პენტაგონის პრესმდივანმა ჯონ კირბომ ჟურნალისტებს და დასწინა, რომ შეერთებული შტატების სამხედრო აპირებენ ამას ძალიან, ძალიან ყურადღებით დააკვირდნენ. ნადრევია იმის ხმა, რომ ის, რასაც რუსეთმა სამხედრო წვრთნა უწოდა, ახლა ნამდვილად დასრულდა და ყველა უკან გახავთ, უთხრა პენტაგონის წარმომადგენელმა ჟურნალისტებს. ამერიკისა და ევროპის ქვეყნების ოფიციალურმა პირებმა არაერთხელ გამოთქვეს შეშფოთება იმის გამო, რასაც თავადვე უწოდეს რუსეთის სამხედრო ძალების ყველაზე მასობრივი შეკრება მას შემდეგ, რაც მათ ყირიმის ოკუპაცია მოახდინეს. ამერიკის დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრი სრულად ვაქცინირებული ადამიანებისთვის პირბადი სტარების წესებს ცვლის. თუ აქამდე ყველა მოქალაქე ვალდებული იყო გარეთ ყოფნის დროს პირბადე ეტარებინათ, ახლა სრულად ვაქცინირებულებს შეუძლიათ ისე ირბინონ მცირე შეკრებები, მოაწყონ ღია სივრცეში და სალაშქროდ წავიდნენ პირბადის გარეშე. თუმცა CDC განმარტავს, რომ ღია სივრცეებში, სადაც ამის მოთხოვნა იქნება, სრულად ვაქცინირებულებმაც უნდა ატარონ პირბადე. ახალი წესების შემუშავება პირველი ნაბიჯია იმისთვის, რომ სრულად ვაქცინირებულ ამერიკელებს დავეხმაროთ იმ აქტივობების აღდგენაში, რომელიც მათ პანდემიის გამო შეაჩერეს. თუმცა მათ კვლავ უნდა ახსოვდეთ ვირუსის სხვებზე გადადების პოტენციური რისკი, განმარტავენ დაავადებათა კონტროლის ცენტრში. სპეციალისტების დასკვნით, პირბადის სტარება ვირუსის გავრცელების თავიდან აცილებისთვის ყველაზე ეფექტური მეთოდია. თუმცა ვაქცინაციის პროცესის წინსვლასთან ერთად ამერიკაში კვირების განმავლობაში განიხილავდნენ იმას, თუ რამდენად რელევანტური იქნებოდა პირბადის სტარება სრულად ვაქცინირებული მოქალაქეებისთვის. კორონავირუსის ახალი შემთხვევების რაოდენობა ამერიკაში 16%-ით შემცირდა. ვაქცინაციის პროცესი კი წინ მიიწევს და ბოლო მონაცემებით 140 მილიონ ადამიანს ამერიკაში უკვე მიღებული აქვს სამი ავტორიზებული ვაქცინის ერთი დოზა მაინც. სამოცდაათიან წლებში პანკროკის ბრიტანულ ეპოქაში ლონდონში Urban Space-ი დაფუძნდა. პროექტების მმართველი კომპანიის მთავარი ნიშა ინდივიდუალური მეწარმეების თავმოყრაა, რომლებსაც საკუთარი ნაწარმის მომხმარებლამდე მიტანა შეეხმარება. ლონდონური წამოწყება დროთა განმავლობაში მასშტაბურ ბიზნესად იქცა. 1993 წელს Urban Space-ი ნიუ-იორკში ჩადის. კომპანია ღია მარკეტებს მართავს მანჰეტენის ისეთ დიდ და ხალხმრავალ პარკებში, როგორიცაა იუნიონ სკვერი, ცენტრალ პარკი, ბრაიან პარკი. ბრაიან პარკის სადღესასწაულო და სეზონური ბაზრობები ჩრდილოეთ ამერიკაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ღონისძიებებია, საშუალოდ 4 მილიონი ვიზიტორით ორი თვის განმავლობაში. ახლა ამ პარკის ვიზიტორებს შეუძლიათ დასვენებისას აჭარული ხაჭაპური მიირთვან. ჩენი პატარა ნავი გაცურდა დიდ მოზღვაოსნობაში შეცურდა. ეს არის თანამშრომლობა ქალაქის მერიასთან და Urban Space-ი არის ესეთი ძალიან დიდი კომპანია, რომელიც დომინანტია ახლა ესეთ მარკეტების, Chelsea მარკეტი, Union Square მარკეტი მაგათია. და რომ იგვიწვიეს, აი, იმდენად გამიხარდა, ანუ ამაში ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ. ჩვენ ძალიან ისე კარგად გავივლით ამას, ალბათ ყველა მარკეტზე მერე დაგვიძახებენ და სხვა ქართული სამზარეულოებისთვის, ქართული ბიზნესებისთვის იქნება გზა. ეს არის ნაბიჯი გადადგმული, მე ეხლა ცოტა ისე ვიტყვი პატარა ნაბიჯი, მაგრამ არც ისე პატარა ნაბიჯია ეხლა ბრაიან პარკში ამის გახსნა. ჩვენ ვიწყებთ ქართულ ფასფუდს, ჩიზბოლტის. და მაღაზია მუშაობთ მზარეულებთან ერთად. და ჩვენი ციმციმა ნეონი ჩიზბოლტის გვინდა ძალიან ბევრგან ავართოთ. თავდაპირველად ჩიზბოლტი პარკის ვიზიტორებს იმერულ ხაჭაპურს, ხაბის გინას, ნიგვზიან ამცხრებს და ქართული სამზარეულო სხვა წასახემსებლებს თავაზობდა. თუმცა, როგორც ჩანს, ნიუ-იორკელებს აჭარულ ხაჭაპურზე უარის თქმა უჭირთ. ამიტომ ახლა პარკში წარმოდგენილი ჩიზბოლტი სტუმრებს ძირითადად სწორედ ყველის ნავს, აჭარულ ხაჭაპურს თავაზობს.
ამჟამად გვაქვს აჭარული ხაჭაპურები, თავიდან რო გავხსენ პირველ დღეს და მეორე დღეს ქონდა ნუ ის უფრო ფასტ ფუდის კერძები, აი ფენოვანი და უფრო ესე იოლად სესიროში აიღებ და აი შეჭამ რაღაცა პატარა ფენოვანს რა და იმდენად კითხულობდა ხალხი ამ აჭარულს, რომ მე ვიფიქრეთ, რომ ეგ გავეკეთებინა 95%-მა თუ ჩიზბოლტი არ იცის, რაც თითქმის ყველა მიცის უკვე, ქართული სამზარეულო იციან რა არის. და ძალიან ჩემი აზრით ძალიან დიდი წვლილი მიგვიწვის ჩვენი რესტორნის გახსნის. მე იმდენმა გაიგო ჩვენს შესახებ. მანჰეტანზე ეხა გავიხსენით და არ მეგონა მასეთი სიმართლე გითხრათ, რაც მიუხედავად იმისა, რომ ძალიან პოპულარულია. არ მეგონა რომ აფხაც ყოველას ეცოდინებოდა. ჩიზბოუთი 2016 წელს უილიამსბურგში, ბრუკლინის ერთ-ერთ ყველაზე ტრენდულ და ახალგაზრდულ უბანში გაიხსნა. ნიუ-იორკში იშვიათია ქართული რესტორანი, რომლის ძირითადი სტუმრები პოსტსაბჭოთა ქვეყნების წარმომადგენლები არ არიან. ჩიზბოუთი ერთ-ერთი მათგანია. რესტორნის მფლობელი ქართული ოჯახი ადგილობრივების განსაკუთრებულ მხარდაჭერას და სიყვარულს გრძნობს. ეს განსაკუთრებით თვალსაჩინოდ პანდემიის დროს გამოჩნდა. მაშინ როცა ნიუ-იორკი პანდემიის ფაქტობრივი ეპიცენტრი იყო, საავადმყოფოები გადავსებული, რესტორნები და სხვა დაწესებულებები კი სრულიად ცარიელი. ჩიზბოუთმა საკუთარი სამოქალაქო ვალი ქართული სადილით გადაიხადა. პანდემიის ფრონტის წინახაზე მებრძოლი ნიუ-იორკელი სამართალდამცავებისთვის ქართული სამადლობელი სადილი, შთამბეჭდავი მორალური მხარდაჭერა აღმოჩნდა. ჩვენც როგორ გიჭერდა იმ ხარს მეზობლები ისინი, ოღონდაც არ დაიკეტოთ, ოღონდაც ეხლა როგორ ის იყო, ეხლა ძალიან მარტივი მას მოგიყავით. ის ნატურა რო ციმციმებდა, ისე უხაროდაც ფოცარიელი იყო ქალაქი და ის და ყველა მეზობელი გავიცანი, აი ყველა და ყველასთან დავმეგობრდი და ჩვენი ის იყო ის პოსტის მანქანა რო ჩავიდა, ყოველთვის ვიცოდით რომ იმათვისაც უნდა რაღაც პატივი გვეცა, ეს ხანაერად როგორ ხო? Ну, გზავნიდით საჭმელს, პოლიციელები რომლებიც აი დღე-დაღამე გარეთ იყვნენ, ექიმები პირველ რიგში, პირველ ხაზზე იყვნენ. Ну, ეს ეხა ამაზე ლაპარაკი უკვე. ეს გვინდოდა ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვეხმარებოდნენ. მე გეტყვი, მაგალითად ხაჭაპური უყიდიათ და $300 დაუტოვებიათ, გიჟდი. Ану, ეს ის იყო რა, ანუ ჟესტი იმის, რომ არ დაიხუროს რესტორანი, დაეხმარნონ. მას შემდეგ რაც ნიუ-იორკის მენიუში აჭარული ხაჭაპურის ჩასაწერად ბევრი იშრომა, ქეთის ახალი მიზანი აქვს. ქართული ყველი ისეთივე პოპულარული გახდეს, როგორც მაგალითად იტალიური მოცარელა. ეს ყველაფერი არაა საკუთარი ნიუ-იორკული ბიზნეს გამოცდილებისა და ქართული სამზარეულო შესახებ. ჩიზბოუთის მფლობელი ამერიკელ მკითხველს მალე კულინარიულ წიგნ შესთავაზებს. კარტლო შარაშენიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ეს სტუდია ვაშინგტონია, მე კარტლო შარაშენიძე ვარ, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტის ხილვა. ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერ შეგიძლიათ. გვეწვეთ ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე www.amerikiskhma.com და შემოგვიერთით Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის გვერდებზეც. ნახვამდის.